დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოს იპოთეკით დაზარალებული მოქალაქის საქმე უნდა განეხილა, თუმცა პროცესი არ შედგა. მიუხედავად იმისა, რომ დარბაზში ორივე მხარე დროულად გამოცხადდა, მოსამართლემ პროცესი ხვალისთვის გადადო. მიზეზი კი მოპასუხე მხარისთვის უცნობი დარჩა. იპოთეკით დაზარალებულები აცხადებენ, რომ მომჩივანი მხარეს დოკუმენტაცია მოწესრიგებული არ ჰქონდა. შესაბამისად ვარაუდობენ, რომ მოსამართლე მას მფარველობს. სასამართლოს პრეზიდენტი განმარტავენ, რომ პროცესის გადადება მოსამართლის ნათესავის გარდაცვალებას უკავშირდება. ორის შემდეგ ველოდებით პროცესს, 10 წუთის შემდეგ დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ 5 წუთში დაიწყებოდა პროცესი. რამდენიმე წუთის შემდეგ იბარებს მეორე მხარეს, რომელსაც იქვე ვიდექი და ეს უბრალოდ გავიგონე, თორემ ჩემთვის ეს პირადად არავის არ უთქვამს, მე ჩემი ყურით რაც გავიგონე, იმას მომბობ, რომ უთხრეს, რომ რაღაც საბუთების მოწესრიგებაზე ამის შემდეგ უცებ ტოვებს ეს მეორე მხარე სასამართლო შენობას და გადიან. მე ვფიქრობ, რომ აქ არის სამართალ დარღვევა, ირღვევა ადამიანის კონსტიტუციური უფლება. როცა მეორე მხარე, მოპასუხე მხარეს არაცნობენ იმას, რომ მოსამართლე მიდის და ჩვენ არ ვიცით ველოდებით 2 საათია და სასამართლო არ ტარდება.